14 აპრილს ვაკის პარკში გაიმართა საქართველოს სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროს ორგანიზების სტუდენტური დღეები 2013 ნარკომანის წინააღმდეგ, სადაც მონაწილეობას იღებენ თვით მომღერლები და სტუდენტები. სტუდენტური დღეები გაგრძელდება 24 მაისამდე. სულხან-საბა ორბელიანის სასწავლო უნივერსიტეტი პირველად შეუერთეთ სტუდენტურ დღეებს, რომელიც ატარებს ლოზუნგს ნარკომანის წინააღმდეგ. ჩვენი უნივერსიტეტი უერთდებით ნარკომანის წინააღმდეგ შესაბამისად და ვერთვებით როგორც სპორტულ ღონისძიებებს, ისე კულტურულ ღონისძიებებს და შესაბამისად ინტელექტუალურ ღონისძიებებსაც. დღეს იხსნება საქართველოს სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროს ორგანიზებით სტუდენტური დღეები 2013, რომლის მთავარი ლოზუნგიცაა სტუდენტობა ნარკომანიის წინააღმდეგ. მონაწილეობს დაახლოებით 1000-მდე კონკურსანტი, ჩართულია 53 უმაღლესი სასწავლებელი. პირველ რიგში სამინისტროს სახელით მიულოცა ყველა მონაწილეს, უსურვებს წარმატებებს და მთავარია რომ ახალგაზრდობა იყოს ჯანმრთელი და ხელი მიჰყოს ჯანსაღი ცხოვრების წესს. დღეს სტუდენტური დღეები 2013 ნარკომანიის წინააღმდეგ იმართება საქართველოს სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტროს მიერ. ვიტყვი რომ ეს არის ყველაზე მაგარი პროექტი თუ რამე არსებულა. იმიტომ რომ ეს არის ახალგაზრდების სტუდენტების 2013 წლის სტუდენტური ფესტივალი და ყველაზე მთავარი ის არის რომ შარშანდელთან შედარებით გაორმაგებულია სტუდენტების და ასე ვთქვათ უნივერსიტეტების რაოდენობა. ჩვენი უნივერსიტეტი მონაწილეობს სტუდენტურ დღეებზე, რომელიც არის მიძღვნილი ნარკომანიის წინააღმდეგ ეს აქცია და ამ პროექტში შედის როგორც სპორტული ღონისძიებები, ასევე კულტურული და ინტელექტუალური სახეობები.